მთავარი არხის დამფუძნებლის და გენერალური დირექტორის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე. Საქალაქო სასამართლო ნიკა გვარამიას პროცესზე დღეს ბრალდების მხარის მოწმეებს მოუხსნეს. გადაუვადებს თუ არა სასამართლო დეკანოს მამალაძეს შეფარდებულ სასჯელს და რა პოზიცია აქვს ამ საკითხზე სამკვლელოებას. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს საათზე მე მიშა სესიაშვილი ვარ. ჩაიგდებს თუ არა რკინიგზას ხელში ბიძინა ივანიშვილი. ოპოზიციამ ეს გზავნილი ამოიკითხა მთავრობის დღევანდელ განცხადებაში, რომ ის მზადა რკინიგზა გაყიდოს. ურთულეს პოლიტიკურ ვითარებაში და უმძიმესი არჩევნების წინ ქვეყნის მთავრობამ გადაწყვიტა გასაყიდად გამოიტანოს სტრატეგიულად ყველაზე მნიშვნელოვანი აქტივი. რკინიგზის გაყიდვა ქვეყნის უსაფრთხოებისთვის კონკრეტულ საფრთხეებს შეიცავს. მის ხელში ჩაგდებას დიდი ხნის განმავლობაში სხვადასხვა შემოვლითი გზებით ცდილობდა და კვლავაც ცდილობს კრემლი. ქვეყნის მთავარი სატრანზიტო რესურსის მიმართ თავის ინტერესი ბიძინა ივანიშვილსაც გააჩნია, რომლის ოჯახის წევრები დღემდე რკინიგზას არაფორმალურად მართავენ. მთავრობის დღევანდელი წინადადება კი აჩენს საფუძვლიან ეჭვს, რომ ხელისუფლებიდან წასვლის წინ ოლიგარქს განზრახული აქვს რკინიგზის საბოლოო ჯიბეში ჩადება. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება ახლა თემაზე საუბარში პირდაპირ ეთერში. რუსუდან, რას ამბობენ მთავრობაში, რატომ ალაპარაკდნენ ისინი რკინიგზის გაყიდვაზე და რა პოლიტიკური შეფასებები მოყვა ფინანსთა მინისტრის დღევანდელ განცხადებას. ფინანსთა მინისტრმა ის ინიციატივა დღეს პირველად გააჟღერა ერთ-ერთ კონფერენციაზე. ხანო მაჭავარიანი ამბობს, რომ ის არ იქნებოდა მომხრე რკინიგზის სრულად პრივატიზების. ის ამბობს, რომ ძირითადი ინფრასტრუქტურის ნაწილი უნდა დარჩეს სახელმწიფოს ხელში, ხოლო ეგრეთ წოდებული გადაზიდვების ნაწილის პრივატიზება უნდა მოხდეს. მაჭავარიანი ამბობს, რომ მან მოიშორია უпростоრად ევროკავშირის წარმატებული ქვეყნების მაგალითი და მაჭავარიანი ამბობს, რომ ეს მაგალითები ცხადყოფს იმას, რომ როდესაც ასეთი ტიპის მეთოდით იმართება რკინიგზა, ბევრად უფრო გაზრდილია ამ დროს რკინიგზის ეფექტურობა. თუმცა, როდის დაიწყებს სახელმწიფო ამ პროცესს და როდის შეიძლება უკვე კონკრეტული ნაბიჯები იქნას გადადგმული, დღეს ვანო მაჭავარიას ეს არ დაუკონკრეტებია. იყო საუბარი რკინიგზის პრივატიზაცია შესაძლებელი თუ არა და არის სტრატეგიული. ეხლა მე გეტყვით, აი ორი მარტივი ის თქო, ყოფით მაგალითს. ჩვენი ოჯახში, აი ოჯახებში, ბინებში დენი, წყალი, გაზი, ინტერნეტი ყველა მოეწოდება კერძო კომპანიის მიერ. ამაზე სტრატეგულია ჩვენი შვილების სითბო იქნება ოჯახში თუ არა და იქნება. ამაზე სტრატეგულია აი გზემოთ ეხა რო გაივლის, ვაგონი რო გაივლის იმაზე, რა ქვია, რკინიგზაზე. შესაბამისად, მაგ მიმართულებით შეიძლება ფიქრით. ფინანსთა მინისტრის ამ ინიციატივას უკვე დაუჭირეს მხარი ეკონომიკის და ინფრასტრუქტურის მინისტრებმა. ნათია თურნავა ამბობს, რომ საუბარი თუ ნამდვილად გადაწყდა რკინიგზის პრივატიზება, ის იქნება მხოლოდ ნაწილობრივ და არა სახელმწიფოს მეთვალყურეობის ქვეშ არსებული ინფრასტრუქტურული ნაწილი. ნათია თურნავას დღეს არ დაუკონკრეტებია, როდის აპირებს სახელმწიფო კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ამ მიმართულებით, ასევე კონკრეტული გეგმა, როგორც ჩანს, ჯერ არ აქვს გაწერილი არც ინფრასტრუქტურის სამინისტროში, ყოველ შემთხვევაში ვიცე-პრემიერი და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, რომ ამ თემაზე ჯერჯერობით კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული არ არის. დღეს რაიმე სახით საუბარი, რაიმე სახის წილობრივ მონაწილეობაზე, რამდენ წელს ყიდით, როგორ ყიდით თუ არ ყიდით, თუ ეს არის უბრალოდ, ასე ვთქვათ, შემოყვანა სხვადასხვა იჯარის თუ კონცესიის თუ სხვადასხვა მოდელებს არის ძალიან ადრე. ამიტომ ამ შემთხვევაში მოდი ტერმინი რკინიგზის პრივატიზაცია ამოვიღოთ იმიდან, რა ქვია, ხმარებიდან, იმიტომ რომ ეს არ არის არასწორი. ამ შემთხვევაში ვანა მაჭავარიანი ამ შემთხვევაში ჩვენ ხანდახან სამუშაო ენაზე ვიცით, რასაც გულისხმობთ, რასაც ვამბობთ, სამწუხაროდ ეს ყოველთვის. რა თქმა უნდა, ამიტომ მე მგონი საკმაოდ დეტალურად შევედი იმ დეტალებში. მე გეტყვით პირდაპირ, რომ რკინიგზის პრივატიზებას მთავრობა არ გეგმავს, არ განიხილება მსგავსი რამ და რაზეც იყო საუბარი ფინანსთა მინისტრის მხრიდან, ეს არის ძირითადად რეფორმა, რესტრუქტურიზაცია, რომელიც აუცილებლად უნდა გატარდეს მათ შორის რკინიგზასთან მიმართებაში, იმიტომ რომ იგივე ჩვენი, ასე ვთქვათ, ვალდებულები, რაც ევროკავშირთან მიმართებაში გვაქვს აღებული და ევროპული მოდელი, აი მსგავსი ინფრასტრუქტურული საწარმოების და რკინიგზის ითვალისწინებს გარკვეულ
პლატფორმაში შეგნით მას არ გამიხილავთ. მე აქ ვიზიარებ იმას, რომ მომსახურე კომპანიები ყოველთვის შეიძლება იყოს პრივატიზებული, თუმცა რაც შეეხება ძირითად ინფრასტრუქტურას, ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო საქმიანობაში უნდა დარჩეს და ახლა აქ უნდა გავამიჯდოთ ერთმანეთისაგან ის ვინც ამ ინფრასტრუქტურის გამოყენებით ემსახურება როგორც ტურისტებს, ასევე მოსახლეობას, აქ შეიძლება წავიდეთ უფრო თამამი ნაბიჯებით, მაგრამ ინფრასტრუქტურა შეიძლება დარჩეს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო საკუთრებაში. ფინანსთა მინისტრის ამ განცხადებაში ოპოზიციის წარმომადგენლებმა ბიძინა ივანიშვილის ინტერესები და რუსეთის ინტერესებიც დაინახეს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ ვითარებაში რა ვითარებაშიც არის დღეს ქვეყანა, სახიფათო იქნება ამ ინიციატივის რეალურად განხორციელება, ვინაიდან შესაძლოა საბოლოო ჯამში რკინიგზის ერთი ნაწილი აღმოჩნდეს რუსეთის გავლენის ქვეშ, რაც ცხადია, რომ საქართველოს ინტერესებში ნამდვილად არ უნდა შედიოდეს. რკინიგზის გაყიდვის შესახებ საუბარი შემთხვევითი არ არის, ეს არის წამოწდენა, ეს იყო როგორც ჩანს რაღაც ჩაწყობილი შეკითხვა და პირდაპირ გაახმოვანებს, რომ უნდათ რკინიგზის გაყიდვა. რკინიგზა, რომელიც არის ლიმონივით გამოწვეული, რომელიც არის ზარალიანი, რომელსაც მოგება რამდენჯერმე ქონდა მიზერული ან იყო წაგებაზე, რომელსაც აქვს უზარმაზარი ვალი და მისი აქტივები დასულია, მისი კაპიტალიზაცია დასულია მინიმუმამდე და სწორედ აი ასეთ ვითარებაში ვიღაცას უნდა უკვე რომ რკინიგზა ჩაიგდოს ჩალის ფასად. რკინიგზა მაგისტრალური გასადინა, როგორც რუსეთიდან მიდის სომხეთში და ასევე ენგურის სადგური, რომელიც ნახევარად არაკონტროლებად ზონაში, ეს არის სახელმწიფოს ის აქტივები, რომელიც დღეს არ იყიდება, ვინაიდან ეს არის სერიოზული რისკის შემცველი და პირდაპირიანი ირიბი კონტროლის დამყარება ამ აქტივების რუსეთის მხრიდან იქნებოდა ქვეყნისათვის ძალიან დამაზიანებელი. თუ ეხლა ბიძინა ივანიშვილს მიზნად აქვს, რომ სანამ ხელისუფლებას ჩამოცილებია, მან უბრალოდ ხელში ჩაიგდოს რკინიგზის საკონტროლო პაკეტი, ბუნებრივია ეს იქნება კიდევ უფრო უკან გადადგმული ნაბიჯი. ამიტომ რკინიგზის პრივატიზაცია აუცილებელია, მაგრამ იმ ფორმით, რომ ის იყოს საერთაშორისო გამჭვირვალე მომგებიანი საერთაშორისო კორპორაცია და არა ბიძინა ივანიშვილის ჯიბის რკინიგზა. რკინიგზის გაყიდვების პრივატიზების შესახებ ინიციატივა უკვე ოფიციალურად არის გაჟღერებული. მმართველ გუნდიც და მინისტრთა კაბინეტიც ეკონომიკური გუნდის ლიდერებით ახდებიან, რომ ეს ცვლილებები იქნება აუცილებელი, ამიტომ ის გადაგვჩენია დაველოდოთ, როგორ გაგრძელდება ეს პროცესი და უკვე რა ვადებში მოხდება ამ გადაწყვეტილების სისრულეში მოყვანა. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავარი არხის რეზონანსული რეპორტაჟის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილმა ორბელიანის მოედანზე მისი მშენებლობიდან კვალის წაშლა დაიწყო. ტერიტორია, რომელიც ოლიგარქმა მერიისგან კანონის დარღვევით იჩუქა, სადაც ის უნებართოდ ახორციელებდა მშენებლობას, სასწრაფო წესით ნომინალურ პირზე გადაწერეს. დოკუმენტების ნაწილი საჯარო რეესტრმა ღამის საათზე დაამუშავა. ის ადამიანი კი, ვის სახელზეც პრესტიჟული ქონება გადავიდა, მანამდე ივანიშვილის ხეებს დაატარებდა. ოპოზიცია თბილისის მერისა და ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაზე საუბრობს. გამოძიების დაწყების მოთხოვნით დღეს საკრებულოს ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გენერალურ პროკურატურას მიმართა. ქონების მართვის სააგენტოს უფროსი წარსულში კახა კალაძის ტოტალიზატორში მუშაობდა. გვაქვს ეჭვი, რომ ბიუჯეტის სახსრებით მოხდა სწორედაც მილიარდელი ივანიშვილისთვის დამატებით მშენებლობის დაფინანსება და კალაძეს ამაზე პასუხი უნდა მოეთხოვოს და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, ასევე კალაძის და თავართქილაძის პასუხისმგებლობის საკითხი. ეს თავართქილაძე არის ადამიანი, რომელიც ტოტალიზატორ მაგზბეთში კალაძის ტოტალიზატორში იყო კალაძის პირადი იურისტი და დღეს სამწუხაროდ ეს ადამიანი განკარგავს თბილისელების ქონებას და როგორ განკარგავს მილიარდერ ბიძინა ივანიშვილის დამატებით მისცა განუსხვისებელი ქონება. ზედაპირზედეს აბსოლუტურად ის ყველა დანაშაული, რომელთაც ჩვენ პროკურატურას დაინტერესება ვთხოვეთ, შესაბამისად ველოდებით გამოძიების დაწყებას და თუ ამას არ გააკეთებს ეს ხელისუფლება, ძალიან მალე რომ დასრულდებიან, აი უკვე თაროდან ეს კონკრეტული დოკუმენტაცია გადმოიდება და კონკრეტული პასუხისმგებელი პირები მიეცემიან სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებაში. ხვალ სასამართლო მამა გიორგი მამალაძის სარჩელის განხილვას დაიწყებს. მსჯავრდებული დეკანოზი ჯანმრთელობის უმძიმესი მდგომარეობის გათვალისწინებით მისთვის შეაფარდებული საპატიმრო სასჯელის გადავადებას ითხოვს. ციხეში რომ მისი მკურნალობისათვის სათანადო პირობები არ არსებობს, ეს სამედიცინო ექსპერტიზამაც დაადასტურა. რა მოლოდინი აქვს ოჯახს და როგორ უყურებენ ამას სასამართლო განხილვას უკვე სასულიერო პირები, ისინი თვლიან თუ არა რომ დეკანოზმა ჯერ უნდა იმკურნალოს და შემდეგ მოიხადოს სასჯელი. ანა ბუავა ისაუბრებს ამ თემაზე პირდაპირ ეთერში ანაგისმეთ.
დიახ, თავდაპირველად დავიწყებ დეკანოზის ჯანმრთელობის მდგომარეობით, როგორც უკვე იცით, ის იმყოფება სპეციალური პენიტენციური დაწესებულების მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში. მასთან სულ ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა მისი ძმა და თორნიკე მამალაძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ დეკანოზის მდგომარეობა დღითიდღე კიდევ უფრო უარესდება, ვინაიდან მას მარჯვენა ზედა და ქვედა კიდური აქვს ფაქტობრივად პარალიზებული, რის გამოც მას დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. დეკანოზის ოჯახის წევრები აცხადებენ იმას, რომ თუ კი სასამართლო იქნება, სამართლიანი მოსამართლემ უნდა მიიღოს სწორედ სამართლიანი გადაწყვეტილება და გაიზიაროს ოჯახისა და უფლებადამცველების პოზიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ დეკანოზ გიორგი მამალაძეს უნდა გადაუვადდეს სასჯელი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებამდე. ჯანმრთელობა უცვლელი არის, ისე პარალიზებული რჩება, ამიტომაც შევიტანეთ შუამდგომლობა სასამართლოში, რომ მოხდეს სასჯელის გადავადება და ელემენტარულად შეგვეძლოს ჩემი ძმის მკურნალობა. ხვალ ჩაენიშნა პირველ საათზე პროცესი საქალაქო სასამართლოში, გამომდინარე იქედან თუ რა მძიმე მდგომარეობაში არის ჩემი ძმა. დიდი იმედი მაქვს, რომ ამჯერად საქალაქო სასამართლო მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას და 3 წლის უკანდელ, ასე რომ ვთქვათ, ცოდვას ჩემი ძმის წინააღმდეგ გამოიწვევს იმით, რომ მოგვეცემა ჩემი ძმის მკურნალობის შესაძლებლობა. ჩვენ ბუნებრივია ამასთან დაკავშირებით პოზიციის მოსმენა გვინდოდა იმ სასულიერო პირების მხრიდანაც, რომლებმაც სულ ცოტა ხნის წინ მიმართეს პრეზიდენტს დეკანოზის შეწყალების მოთხოვნით. სასულიერო პირები ჩვენთან კონკრეტულად არ საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, უნდა გაიზიაროს თუ არა სასამართლომ უფლებადამცველების პოზიცია და უნდა გადაუვადდეს თუ არა სასჯელი დეკანოზ გიორგი მამალაძეს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებამდე, თუმცა ისინი აცხადებენ, რომ საპატრიარქო მისი პოზიცია მაშინ დააფიქსირა, როდესაც მათ პრეზიდენტს მიმართეს დეკანოზის შეწყალების მოთხოვნით. ექსპერტიზის დასკვნა გადაწყვეტს, რამდენად რეალურია ის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რაზეც მისი უფლებადამცველები საუბრობენ და შესაბამისად სახელმწიფო მიიღებს ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. ჩვენ ამ საკითხში ვერ ჩავერავით, არ ჩავრევლოთ და არც ვაპირებთ ჩარევას. რადგანაც ჩვენ მასთან დაკავშირებით გავაკეთეთ შეწყალებასთან დაკავშირებით თხოვნა პრეზიდენტის სახელზე, ეს უკვე ყველაფრის თქმელია. მე ველოდებოდი ქალბატონი პრეზიდენტისაგან, რომ გათვალისწინებული იქნებოდა სინოდის მიმართვა და მე ამას დღესაც ველოდები, რომ იქნება გამოჩენილი სულგრძელება და გაითვალისწინებენ სინოდის თხოვნას. ჯერჯერობით უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე ლილის ხილაძე დეკანოზის საქმესთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ცნობილია, მოსამართლემ პროცესზე უნდა გამოკითხოს ის კვალიფიციური ექსპერტები, რომლებმაც სამჯერ შეისწავლეს დეკანოზ მამალაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ მისი მდგომარეობა დღითიდღე უფრო მძიმდება, რისი კონტროლიც უკვე შეუძლებელი არის პენიტენციური დაწესებულების პირობებში. ანა ბუავა საუბრობდა მამა გიორგი მამალაძის საქმეზე, რომლის განხილვას სასამართლო ხვალ დაიწყებს, საუბარია სასჯელის გადავადებაზე. დედისა და ბებიის სასტიკ მკვლელობაში ეჭვმიტანილ ახალგაზრდას ბრალს უახლოეს საათებში წაუყენებენ. 18 წლის მამაკაცმა მისი ოჯახის წევრები ნაჯახით მოკლა. მისი ნათესავების თქმით კი სიმართლეს არ შეესაბამება გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს ბიჭი ბულინგის მსხვერპლი იყო. მეზობლების განმარტებით კი ახალგაზრდას კონფლიქტი არავისთან არ ჰქონდა და ისინი არ გამორიცხავენ, რომ ტრაგედია შესაძლოა ოჯახის მძიმე სოციალურ მდგომარეობას უკავშირდებოდეს. აკა ანდრონიკაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს და გვეტყვის, რას ამბობენ დაკავებული მოზარდის მეზობლები და ნათესავები. ოჯახის წევრები მიშა ამბობენ, რომ ინფორმაცია იმის შესახებ თითქოს დაკავებულზე ხორციელდებოდა ზეწოლა, დედისა და ბებიის მხრიდან სიმართლეს არ შეესაბამება, მათი განცხადებით, დედას და შვილს იდეალური ურთიერთობა ჰქონდათ, შესაბამისად მათთვის გაუგებარია თუ რა გახდა სასტიკი მკვლელობის მიზეზი. მეზობლები კი ამბობენ, რომ თავად დაკავებული და სასტიკ მკვლელობაში ბრალდებული 18 წლის ბიჭი არ იყო კონფლიქტური ადამიანი, ის მისი მხრიდან ფაქტობრივად არც ერთ კონფლიქტში
მონაწილეობა მეზობლებისთვის უცნობია. ადგილობრივები აცხადებენ, რომ მათთვის შოკის მომგვრელი იყო ის ინფორმაცია, რომელიც გუშინ გვიან ღამით, 2 დღის წინ გვიან ღამით გახდა ცნობილი. შესაბამისად, ამ დრომდე უცნობია თუ რატომ მოკლა მძინარე დედა და ბებია 18 წლის მოზარდმა ბიჭმა. რაც შეეხება ბრალის წარდგენის პროცედურებს, წინასწარი დაკავების იზოლატორში ბრალდებულის უფლებადამცველი რამდენიმე წუთის წინ შევიდა. სწორედ ამ წუთებში ხდება მისთვის ბრალის წარდგენა და არსებული ინფორმაციით დაკავებულს ბრალს განზრახულობისთვის წარუდგენენ დამამძიმებელ გარემოებებში. უფლებადამცველი ამბობს, რომ ერთადერთი ვერსია, რომელიც მან დაკავებულისგან მოისმინა, არის სწორედ ბულინგი და ზეწოლა, რომელიც ხორციელდებოდა როგორც ოჯახის წევრების, ასევე სკოლის მოსწავლეების მხრიდან. აი, როგორც და ბულინგი ეს არის მართლა. აი, ბულინგი ნამდვილად რეალურად ბულინგი რა, ეს შობლობისგან, რომელიც უფრო ტკბილი იყო დედაჩემს. არ მოუდგენია. ეგეთი რამე წარ ბავში შეიშალა. ბავში შეიშალა ჭკვილი. შეიშალა, რამე სხვა რამე სხვა ყოლოსავდა, რამე სხვა ყლაპავდა. აი, ჩვენ ერთი იმის მერე რაც ვახოსაც დაველაპარაკე, ბიძას, ანუ ვერ გამოვიტანეთ ვერანაირი დასკვნა. არ ეკლესიაში დადიოდა დედასთან ერთად ყველაფერი. არავის ერთ ზარს აუცილებლად გამოუშვებდა ვიცოლა ჩემი. მე თუ ჩემს შვილს მოვუწოდე რომ კარგად მოიქეცი რაღაცა, ან ადრე დაიძინე, ან პირი დაიბანეო რო უთხრა. ესე იგი ბულინგია, ესე იგი ზეწოლას ვაკეთე. რა არის განაირი მიმოიგონა. არაფერი არ ყოფილა ამბავს თავზე დაგანგალებდნენ, ხელს უწყობდნენ ყველანაირად. როგორ შეიძლება რომ ძალადობა თქონდეთ ადგილი. ესეთ საქმეს უმიზეზოდ ადამიანი არ ჩადის. რა თქმა უნდა, ესე იგი პრობლემა თვითონ მასში იყო და არა სხვაში. ვინც ის რა იყო, იქნება ჯგუფური რაღაცა იყო და მაგათ არ აქვს უფლება რომ გაეცათ. ვიცი, სიდუქჭირე შვილების სიღარი. აი ძიმე მდგომარეობა. აქ მაინც სისუსტე არის, რომ ერთხელ მაინც კარგად ვერ გააგზავნეს. ვერ აღზარდეს კარგად. დღემდე არავინ არ დამკავშირებია ნათესავებიდან. ხოლო რაც შეეხება ბულინგის თემას, ამასთან დაკავშირებით მე ვაპირებ სწორედ იმ სკოლებიდან გამოვითხოვო ინფორმაცია, სადაც ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი სწავლობდა რამოდენიმე ასეთი, მას მოუწია რამოდენიმე სკოლაში სკოლის გამოცვლა, სწორედ იმის გამო, რომ მასზე ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური ძალადობა. ეს ფსიქოლოგიური ძალადობა ოჯახიდანაც მომდინარეობდა. როგორც თავად ბრალდებული აცხადებს, კი. დედისგან და ბებიის მხრიდან? დიახ. მე-12 კლასელმა ბიჭმა დედა და ბებია მძინარეები ცულით დახოცა. მათ მრავლობითი ჭრილობები აქვთ მიყენებული. ექსპერტიზის ბიუროდან ორივე გარდაცვლილი უკვე გადაასვენეს საცხოვრებელ სახლში. ოჯახის წევრებს, როგორც უკვე გითხარით, უჭირთ მომხდარის დეტალებზე საუბარი. გარდაცვლილის ძმა ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ მას ჰქონდა მცდელობა შეხვედროდა დიშვილს, რომელიც ბრალდებულია სასტიკ მკვლელობაში, თუმცა მას ამის უფლება სამართალდამცველებმა არ მისცეს. უფრო მეტი დეტალი მომხდარის შესახებ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც უფლებადამცველი წინასწარი დაკავების იზოლატორს დატოვეს, როგორც ჩვენ ადვოკატმა გითხრა, ბრალის წარდგენის შემდეგ ის ბრალდებულს გაესაუბრება. ეს მაკა ანდრონიკაშვილი იყო და ისევ პოლიტიკური კრიზისის შესახებ ვერც ერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც პროპორციული სისტემით ვერ მიიღებს ხმათა სულ მცირე 40%-ს მაინც ვერ შეძლებს მთავრობის ერთპიროვნულად დაკომპლექტებას. მთავარი არხის ინფორმაციით ეს არის ის საკითხი, რაზეც გუშინ არაფორმალურ შეხვედრაზე ხელისუფლება და ოპოზიცია საუბრობდნენ. რა განცხადებები კეთდება პირველი პირისპირ შეხვედრის შემდეგ საკმაოდ ხანგრძლივი პაუზის განმავლობაში ნინო სამპურაშვილი განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს ჩვენს ეთერში. ნინო, რას ამბობენ ქართულ ოცნებაში? ხედავენ თუ არა ისინი პოლიტიკური კრიზისის მასშტაბებს, აცნობიერებენ თუ არა ამ მასშტაბებს და მისაღებია თუ არა მათთვის 40%-თან დაკავშირებით წამოყენებული წინადადება? დიახ, მართველი პარტიის წევრები დღეს ძირითადად საუბრობდნენ იმაზე, რომ ახლა ბურთი არის ოპოზიციის მოედანზე და გადაწყვეტილებები სწორედ ოპოზიციამ უნდა მიიღოს, რადგანაც მართველი პარტიის მხრიდან უკიდურესი დათმობა. ისინი საუბრობენ 150-ზე ვერსიაზე უკვე არის გაკეთებული. რაც შეეხება 40%-იან ბარიერს, ანუ ის პარტია, რომელიც ვერ მიიღებს 40%-ს მაინც მას არ შეიძლება დააკომპლექტოს მთავრობა. მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ ამ საკითხზე მათ არ უფიქრიათ, მაგრამ თუ ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ არანაირი
პრობლემა არ იქნება, რადგანაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში მათი თქმით ქართული ოცნება გაცილებით უფრო მეტს მიიღებს, ვიდრე ეს 40%-ია. არც ბურთის და ვფიქრობ, არც პორვარლების დრო არ არის, იწურება უკვე დრო, როცა შეიძლება რეალურად საერთო შეთანხმება იქნას დატანილი ფურცელზე და გაფორმდეს, ამიტომ მე ვფიქრობ, დროა უკვე, რომ გადაწყვეტილება იქნას მიღებული. ჩვენ გეგმავთ, რომ ავიღოთ 50-ს მიახლოებული, უფრო მეტი, 60-ზე გადახრილი და არა ის, რომ თქვათ არის ბოლოდი 40-ზე ნაკლებს ავიღებ. ისე რომ ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის საკითხი, რაზეც შეიძლება რომ უთანხმოება ასე ვთქვათ კონფლიქტში გადაიზარდოს. 40% მე მგონი ნორმალური პროცენტია, თუმცა მგონია რომ მართველი გუნდი მიიღებს გაცილებით მეტს. და აქედან გამომდინარე არ არის პრობლემური საკითხი. ქვეყანაში არის ნორმალური სიტუაცია, არც პოლიტიკური კრიზისი არ არის. თუ მოლაპარაკება მოხდება, კარგი იქნება საარჩევნო სისტემასთან, თუ არ იქნება მოლაპარაკება, მაშინ ჩატარდება არჩევნები იმ დემოკრატიული კანონმდებლობით, რომელსაც აღიარებს მთელი მსოფლიო, რომელიც დღეს მოქმედებს. ამ შეხვედრის გაგრძელება ალბათ იქნება უკვე ძალიან მალე, იმიტომ რომ საუბარია იმაზე, რომ მართველი პარტიაც ძალიან კარგად ხვდება, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს. ეს შეეხება როგორც პროპორციულობასთან უფრო ახლოს გადადგმულ ნაბიჯს, რომ მეტად გაიზარდოს პროპორციების რაოდენობა, ასევე ბარიერთან დაკავშირებული საკითხი და მათ შორის არის რეპრესიების შეწყვეტის თემა. არის იმედი იმისა, რომ რაღაცა კონსენსუსამდე მივიდეს ეს მოლაპარაკება. შესაძლებლობების ფანჯარა იხურება, აფრთხილებს ევროკავშირის ელჩი მხარეებს და კარხალცელი დღეს საუბრობს იმაზე, რომ დიპლომატებიც ცდილობენ, რომ მოინახოს რაიმენაირი გზა საიმისოდ, რომ მოხერხდეს შეთანხმება და როგორც კარხალცელი ამბობს, ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ მოვძებნოთ რაიმე არეალი იმისათვის, რომ შეთანხმება იყოს მიღწეული. რამდენად იქნება შეთანხმება მიღწეული, ამაზე დღეს ელჩს რაიმენაირი მინიშნებები არ გაუკეთებია. მომდევნო შეხვედრის თარიღი ჯერჯერობით არ არის შეთანხმებული, თუმცა ამის შესაძლებლობა არსებობს. როგორც მოგეხსენებათ, როგორც მე, ასევე სხვა შუამავლებიც მუშაობთ, რომ გამოსავალი ვიპოვოთ. როგორც ადრე აღვნიშნე, შესაძლებლობების ფანჯარა ნელ-ნელა იხურება. იმედი მაქვს, რომ სასრუელი შედეგების მიღწევა მოხდება. გუშინდელ შეხვედრაზე, რომელსაც დიალოგის ფორმატი არ ჰქონდა, მხარეებმა მნიშვნელოვან თემებზე ისაუბრეს. არ მსურს დეტალებში ჩაღრმავება, რადგან ნდობა დიალოგისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც მოისმინეთ, ელჩის ფიქრობს, რომ შესაძლებლობების ფანჯარა იხურება და ეს უნდა იყოს გამოყენებული იმისათვის, რომ მხარეებმა მიაღწიონ რაიმენაირი შეთანხმებას. დღეს კი ოპოზიციის მხრიდან გაკეთა განცხადებები, რომ ახლა ბურთი არის ხელისუფლების მოედანზე, ხელისუფლება კი ფიქრობს პირიქით, რომ ოპოზიციის მიმართ შეთავაზება მათი მხრიდან გაკეთებულია და ახლა გადაწყვეტილებები სწორედ ოპოზიციის წარმომადგენლებმა უნდა მიიღონ. ინუს ამყურაშვილი საუბრობდა მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ და ხელისუფლებისა და ოპოზიციის პირველი შეხვედრა არაფორმალურ გარემოში ამერიკის ელჩის მოადგილის სახლში შედგა. როგორც მთავარ არხს სანდო წყარო უყვება დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა ამ ფორმით ერთმანეთს შეახვედრეს დაპირისპირებული მხარეები. ვერც ბოიკოტის რეჟიმში ყოფნა ოპოზიციამ და ვერც ხელისუფლებამ ამ მიწვევაზე უარი ვერ თქვეს. ჩვენი ინფორმაციით შეხვედრის არაფორმალურობის მიუხედავად განხილული იქნა საარჩევნო სისტემა და კონკრეტული წინადადება, რომ მხოლოდ ის პარტია მიიღებს მთავრობის ერთპიროვნულად დაკომპლექტების უფლებას, რომელიც პროპორციული სისტემით სულ მცირე 40%-ს ან მეტს მოაგროვებს. ძალიან კონკრეტული გზავნილებით ჩამოდიან ივანიშვილთან და ამ შემთხვევაში ბუნებრივია ყობახიძე, თალაკვაძე თუ ნებისმიერი სხვა ქართული ოცნების წარმომადგენელი მთავარი როლი არის ის, რომ იყოს სწორი მესინჯერი, ანუ გზავნილი სწორად მიაწოდოს ბიძინა ივანიშვილს იმისთვის, რომ ის წამოვიდეს იმ ძალიან საჭირო დათმობაზე, რომელსაც ჩვენ აღვიქვავთ საჭიროდ ქვეყნისთვის, მაგრამ მან უნდა აღიქვას საჭიროდ საკუთარი უსაფრთხოებისთვის და იმისთვის, რომ არ დაასრულოს, როგორც ასრულებენ სხვა ოლიგარქები, მაგალითად პლახატნიკი, იანუკოვიჩი და სხვა. რაც შეეხება იმას, რომ 40% მხარდაჭერა უნდა ქონდეს ამათი პოლიტიკურ ძალას, რომ დააკომპლექტოს მთავრობა, ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობთ ჩვენ, ეს არაფერი ახალი არ არის. ჩვენი შეთავაზებების სულისკვეთება ეგ იყო ხოლმე სწორედ, რომ თუ რომელიმე პოლიტიკურ ძალას უნდა რომ ერთპიროვნულად მართოს, როგორც მინიმუმ
მას უნდა ქონდეს იმის ამბიცია, რომ მესამედი არ მიიღოს ხმების და მიიღოს როგორც მინიმუმ 40% და ისე მართავს, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში გამოვა უზურპაცია უბრალოდ ძალაუფლების. ცნობილია მართული გუნდისთვის, რომ თუ კი კონსენსუსი ვერ შედგა, საქართველოს რჩება მომდევნო 4-5 წლის პერიოდში პოლიტიკური არასტაბილურობის რისკის წინაშე და ეს არათუ მართული გუნდის, ზოგადად სახელმწიფოებრივი ინტერესებისთვის არის მიუღებელი. ჩვენ მხარს დავუჭერთ საკონსტიტუციო ცვლილებას, თუ კი იქნება ფართო პოლიტიკური კონსენსუსი. ფართო პოლიტიკურ კონსენსუსად ვერ ჩაითვლება მხოლოდ ქართული ოცნებიდან გასული დეპუტატების მხარდაჭერა. საქართველოს ხელისუფლების მიმართ დასავლეთის კრიტიკა კიდევ უფრო მკაცრი და კატეგორიული გახდება. ამერიკელი ანალიტიკოსები პირდაპირ ამბობენ, რომ თუ ბიძინა ივანიშვილის მთავრობა დაპირებულ დემოკრატიულ რეფორმებს არ გაატარებს, მაშინ ის უფრო მკაცრი შეფასებებისთვის უნდა მოემზადოს. ამის შესახებ მარშალის ფონდის ხელმძღვანელმა ტელეხიდის საშუალებით საქართველოში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად ისაუბრა. ნიშანდობლივი იყო ამ ღონისძიების სახელწოდებაც საქართველოს დარჩენა დემოკრატიულ კურსზე. იმ განცხადებიდან, რომელიც ვიხილეთ, ჩანს, რომ დასავლელი პარტნიორები არ აიგნორებენ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და ველი რომ ზეწოლა და მთავრობის ჩართულობისკენ მოწოდება არ დასრულდება. თუ ეს სტატუსკო შენარჩუნდება საქართველოსთვის და განსაკუთრებით ქართული ოცნებისთვის, უფრო და უფრო რთული გახდება აუხსნან მის პარტნიორებს, რომ რასაც ახლა აკეთებენ, ამას საქართველოს სწორი მიმართულებით მიჰყავს. ცალკეული პირებისა და პარტიის ინტერესების საქართველოს და ქართული ხალხის წინ დაყენება დასავლელი პარტნიორებისთვის გაუგებარია. გამოკითხვები აჩვენებს, რომ საქართველოს მოსახლეობას არ მოსწონს მმართველი პარტია, მაგრამ არ მოსწონს ასევე ტრადიციული ოპოზიცია. მათ სურთ ახალი შესაძლებლობები და ვარიანტები ჰქონდეთ. მონაწილეებმა დღეს კარგად აღნიშნეს, რომ პროპორციული სისტემა საჭიროა იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობები მიეცეთ ახალ ადამიანებს და მოძრაობებს, რათა ისინი პოლიტიკაში ჩაერთონ. იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოს მთავრობა და მმართველი პარტია არაფერს არ გააკეთებს იმისთვის, რომ აი ეს კრიზისი დაიძლიოს და აი ეს პრობლემები გადაწყდეს, ჩვენ ველოდებით უფრო კრიტიკულ განცხადებებს და უკვე შესაძლებელია მათ გადადგან კონკრეტული ნაბიჯები. ძალიან რთულია ამ ეტაპზე ლაპარაკი კონკრეტულად რა ნაბიჯები იქნება, მაგრამ ის რომ კონკრეტულ ადამიანებს ეს ყველაფერი შეეხებათ და ეს ადამიანები იქნებიან ისინი, ვინც მართულ პარტიასთან არიან დაკავშირებულები, ეს არის ფაქტი. ყველაფერი რომ მიდიოდეს ძალიან ნორმალურად და პრობლემა რომ არაფერი იყოს, ბუნებრივია მათი შეშფოთებაც ნაკლები იქნებოდა. ის რომ ხედავთ პირველ რიგში ალბათ მთავარი განსაზღვრელი ფაქტორი არის საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით გაცემული დაპირების არ შესრულება, ასევე სასამართლოში არსებული პროცესები და უზენაესი სასამართლოს დაკომპლექტება ვენეციის კომისიის რეკომენდაციების წინააღმდეგ და ბუნებრივია ამას ემატება პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები. და მთავარი არხის დამფუძნებლის და გენერალური დირექტორის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე საქალაქო სასამართლოში. ნიკა გვარამიას საქმეზე დღეს ბრალდების მხარის 3 მოწმე დაიკითხება. მათ შორის არიან ინტერმედია პლუსის დამფუძნებლები, იმ კომპანიის მეწილეები, რომელთანაც რუსთავი ორმან ნიკა გვარამიას დირექტორობის პერიოდში პროკურატურისათვის სადავო ხელშეკრულება გააფორმა. დაცვის მხარე მიიჩნევს, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია, ის რეპრესიის ნათელი მაგალითია და მისი მიზანი ნიკა გვარამიას და მთავარი არხის გაჩუმება. ნინო გაზდელიანი განაგზობს საუბარს ამ პროცესის შესახებ, ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინო, ვინ უნდა დაიკითხონ დღევანდელ პროცესზე და რა განცხადებები კეთდება მხარეების მხრიდან? მიშა, ბრალდების მხარე ირწმუნება, რომ საქმეში არის ყველა ის ფინანსური დოკუმენტაცია, ასევე ინფორმაცია ფულადი გადარიცხვების ტრანზაქციების შესახებ, რომლითაც დასტურდება ის ბრალი, რაც აქვს დაყენებული ნიკა გვარამიას, კონკრეტულად სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება მას პროკურატურა, მაშინ როდესაც იგი იყო გენერალური დირექტორი ტელეკომპანია რუსთავი 2-ის და ბრალდების მხარე ამბობს, რომ სწორედ სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებით მან აზარალა ტელეკომპანია და მიითვისა მისი კუთვნილი თანხები, თუმცა ბრალდების საგან განსხვავებით დაცვის მხარე ამბობს, რომ კი იკითხებიან ამ ეტაპზე ბრალდების მხარის მოწმეები, თუმცა ისინი არიან ფორმალურად მხოლოდ სტატუსით ბრალდების მოწმეები, ვინაიდან არც ერთ მათგანს არ მიუწია პროკურატურისათვის სასარგებლო ჩვენება და მათ ჩვენებებით და დაკითხვებითაც დასტურდება, რომ ეს არის პოლიტიკურად წაყენებული ბრალი
ნიკა გვარამიასთვის და ესეც სწორედ არის ერთ-ერთი პოლიტიკური პროცესი, ვინაიდან ამ საქმეში არ არსებობს დანაშაულის დამადესტურებელი, არც ერთი დოკუმენტაცია, ვინაიდან მსგავსი დანაშაული არ ყოფილა. დღეს სწორედ ბრალდების მხარის მოწვევით განახლდა ისევ და მათ შორის, როგორც ჩვენ უკვე თქვი, არიან ინტერმედია პლუსის დამფუძნებელი და ერთ-ერთი მეწილე და ეს არის ის კომპანია, რომელსაც ასევე ედავება პროკურატურა ნიკა გვარამიასთან შეთანხმებით ტელეკომპანიისათვის კუთვნილი თანხის გაფლანვას. დაიკითხება სამი მოწმე, ერთი გახლავთ ნიკა გვარამიას უახლოესი მეგობარი კახაბერ ანჯაფარიძე, რომელსაც 30%-იანი წილი გადაუფორმა ინტერმედია პლუსში, რათა ეკონტროლებინა ფინანსები და ბუნებრივია აღნიშნული მოწმის ჩვენება საინტერესო არის ბრალდების ხარისხის და ასევე საინტერესო იქნება სასამართლოსთვისაც. დაიკითხება ასევე ინტერმედია პლუსის დამფუძნებელი ვალერია მეზრიშვილი. მესამე მოწმეს გახლავთ ადამიანი, რომელმაც შეიძინა ნიკა გვარამიასთან საცხოვრებელი ბინა, წინა პროცესიც ბრალდების მხარის მოწმეები დაიკითხნენ და მათ ცალსახად გამორიცხეს ნიკა გვარამიას მიერ დანაშაულის ჩადენის ფაქტი. იგივე იქნება დარწმუნებული ვარ დღესაც და მომდევნო დღეებშიც, იმიტომ რომ შეუძლებელია არსებობდეს ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ რაიმე დარღვევას ან დანაშაულს ქონია ადგილი. ცხადია, რომ ხორციელდება მიზანმიმართული პოლიტიკური დევნა და ეს ყველაფერი მიზნად ისახავს თავისუფალი სიტყვის და კრიტიკული მედია საშუალების დადუმებას. თითქმის 2 საათია იკითხება ინტერმედია პლუსის დამფუძნებელი, მას ძირითადად უზვამენ კითხვებს ამ ეტაპზე პროკურორები და აინტერესებს თუ რატომ დააარსა ეს კომპანია და რატომ გადაწყვიტა მან რუსთავი ორთან თანამშრომლობა. ვალერიან მეზრიშვილის შემდეგ უკვე დაიწყება კიდევ ერთი მეწილის ინტერმედია პლუსის კიდევ ერთი მეწილის დაკითხვა. ამ დრომდე კი კვლავ ერთი მოწმე იკითხება, დღეს სულ 3 მოწმე არის დასაკითხი. ნინო გაზდელიანი საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან, სადაც ამ წუთებში ნიკა გვარამიას საქმის განხილვა მიმდინარეობს. ვანო მერაბიშვილი პოლონეთში მიემგზავრება. განცხადებას ამის შესახებ პატიმრობიდან გათავისუფლებული ოპოზიციის ლიდერი სოციალურ ქსელში ავრცელებს. მერაბიშვილის თქმით ვარშავაში სეიმის ხელმძღვანელობა მიიწვია, სადაც მას კონკრეტული შეხვედრები ექნება. პოლონეთიდან მერაბიშვილი გადაუდებელი მკურნალობის კურსის გასავლელად ევროპაში დარჩება. ელოდება თუ არა ფინანსთა მინისტრი იმპიჩმენტს პარლამენტის მხრიდან მას შემდეგ, რაც მან დაარღვია რეგლამენტი და საკანონმდებლო ორგანოში არ გამოცხადდა. ვანო მაჭავარიანი მისი კანონის ძალით გადაყენებაზე არ საუბრობს ჟურნალისტებთან და კვლავაც იმას ამტკიცებს, რომ პარლამენტთან ურთიერთობის პრობლემა არ აქვს. ნახეთ შეამოწმეთ ოდესმე საქართველოში პარლამენტარიზმის ისტორიაში ამაზე მეტჯერ თუ იყო ministri მისული, ვიდრე მე ვიყავი ბოლო 6 თვეში, ან თუ გინდა აიღეთ 2019 წელი. ეს რაოდენობები. ეხა ხარისხობრივი ნაწილი. შეიძლება იარო, მაგრამ არაფერი არ გლაპარაკო, ხო? ხარისხობრივი ნაწილი ზუსტად 3 დღით ადრე. რა კითხვებზეც იყო გამოგზავნილი წერილში. წინსწრებად ჩემი ministri საათის მოხსენების ნახევარი დრო დაუთმე ამ კითხვებზე პასუხის გაცემას. იმაზე დეტალურად რაღა უნდა მელაპარაკა, რაც ministri საათის განმავლობაში ვქენი. არ აინტერესებდათ, როცა არ აინტერესებთ, რასაკვირველია ეს ხელისუფლებამ უკან დაიხია სერგეი ლავროვი და კრემლის დელეგაცია თბილისში აღარ ჩამოვა. ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტი მაისში ისევ სტრასბურგში გაიმართება და არა თავმჯდომარე ქვეყნის, ანუ საქართველოს დედაქალაქში. როგორც ჩანს, გაბრილოვის მოვლენებიდან ოცნების ხელისუფლებამ დასკვნები გამოიტანა და საზოგადოების პროტესტის ფონზე შემდგომ გამწვავებაზე აღარ წავიდა. რამდენიმე წუთის წინ სტრასბურგში მინისტრთა კომიტეტის მოადგილების ხდომაზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება ევროპის საბჭოს მინისტერიალის სტრასბურგში გადატანის შესახებ. მოცხადეთ ჩვენი სურვილის შესახებ, რომ მინისტერიალი ჩატარებულიყო საქართველოში და თბილისი ყოფილიყო მასპინძელი. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ 2019 წლის ნოემბრიდან დღემდე იმისთვის, რომ ჩვენს პარტნიორებთან, ასევე ევროპის საბჭოს გენერალურ სამდივნოსთან, გენერალურ მდივანთან კონსულტაციების რეჟიმში განგვეხილა ყველა შესაძლო სცენარი იმისთვის, რომ არ დაზიანებულიყო ჩვენი როგორც ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ქვეყნის რეპუტაცია და ჩვენ გვემოქმედა ორგანიზაციის წესდების და მისი მოდალობების გათვალისწინებით.
სროლის ხმა ისმოდა გურჯაანის საავადმყოფოში. დაუდგენელმა პირებმა კლინიკის შენობას რამდენჯერმე ესროლეს. ინციდენტის დროს კი საავადმყოფოში შეიყვანეს 40 წლის მალხაზ ბადუაშვილი, რომელიც გაურკვეველ ვითარებაში იყო დაშავებული. მამაკაცი წარსულში ნასამართლებია მისი თანასოფლელის მკვლელობის გამო. 14 წლიანი პატიმრობის შემდეგ ციხე მან 2018 წელს დატოვა. უკავშირდება თუ არა მომხდარი მის კრიმინალურ წარსულს, ოჯახი ვერ საუბრობს და ჟურნალისტების შეკითხვებს აგრესიით პასუხობს. არ ვიცი რა. მოიგეთ რომ აქ სროლა იყო. კი, მაგრამ ნუ არ ვიცი რა მდგომარეობა რა იყო რა იყო. სროლა იყო, მეტი არაფერი. მე მოვედი, მე დღეს მოვედი. არ ვიცი. ხმაური იყო რაღაც სროლის ცოტა მეტი არაფერი. როდის? არ ვიცი. გადით რა, არის მაშინ. ადაულევია და სასმელი და არა, დალია და უბრალოდ წაიქცა და ეგრა რა ლაპარაკია არ ვიცი. არა. ხო, თქო მიბძანდეთ. არა, კამერას ხელი. კამერას ხელი. მიბძანდით გარეთ. მიბძანდებით, მაგრამ კამერას გარეთ. ჯერ არ უნდა იკითხოთ საერთოდ ადამიანს. ხაბატონო, არა. მიბძანდით ახლა და სანამ ქვით ჩაგიმტრევთ ახლა ენწუჩი. თბილისის მერის ინიციატივას დედაქალაქის ტერიტორიაზე მეორადი საბურავების და აალებადი ქიმიკატების აკრძალვასთან დაკავშირებით მცირე მეწარმეები კრიტიკულად ხვდებიან. ელიავას ბაზრობის მოვაჭრეები ამბობენ, რომ ახალი რეგულაციების ამოქმედების შემთხვევაში მათ სახლში წასვლა და კომერციული ობიექტების დაკეტვა მოუწევთ. მთავარმა არხმა ამ სავაჭრო ადგილებში ვერსად მიაკვლია ხანძარ საწინააღმდეგო აღჭურვილობას და სპეციალურ ცეცხლმაქრებს. არ ვეთანხმები რა თქმა უნდა. რატომ არ ეთანხმებით ეს საკითხი? ესენი რომ გადაიტანეს სადმე ბაზარს. მერე დააწყობენ ნიკლიეს მოიყვანა, მაგას კი უნდა 3 წელი და 3 წელში კი მოგდება ეხა ხალხი შიმშილი. მუშაობა დაშვა მთელი კორპუსი გქონდეთ ერთი 100 კაცი კი იქნება და საქმეური. მეტი თუ არა. ჩვენ ვერ წყვდავთ ვერაფერს. საქართველოს ყველგან კორპუსის ქვემოთაა რაღაცა ესეთი მაღაზიები და ობიექტები. ჯერ იქ უნდა დაიწყოს საერთაშორისო შემოდიდეს დაბალი ხარისხის რაღაცები ქვეყანაში. აი ყვის შემცველობით და ასე შემდეგ. მე ეგ პრობლემა ძნელად მოგვარდება, უხარისხო თუ არ იქნა, არც ეგეთ და ეგრე დააზიანებს გარემოსაც. აქედან გამომდინარე, ჯერ თავიდან უნდა დაიწყონ და არა ბოლოდან. ცეცხლმაქრები თუ ესე მაღაზიებში? არა, აქადეს საჩვენებელი. ჩვენ ესენი გვაქვს საწყობელი გვაქვს იქეთ. ზარი ღია ტერიტორია არის. იქ არაფერი არ შედეს სასლის რაკლია. შენობაში და რამეს არა გვაქვს ღია ტერიტორიაზე ვარ, ნავის გვაქვს გაკეთებული და იქ გვაქვს ეს არის საწყობლები ჩვენი და აქ გვაქვს ეს ნიმუშებად. ახალი ინიციატივა დღეს კახაკალაძემ თბილისის მთავრობის ხდომაზე გააჟღერა. მერია დედაქალაქის მასშტაბით საცხოვრებელი ზონების სიახლოვეს მეორადი საბურავების და ადვილად აალებადი ქიმიური ნივთიერებების გაკითხვის აკრძალვას გეგმავს. კახაკალაძის თქმით, ამ მხრივ დღეს არსებული მდგომარეობა კატასტროფულია და უახლოეს მომავალში კონკრეტული რეგულაციების შემოღებაც დაანონსა. თბილისის ტერიტორიაზე მეორადი საბურავების შავი და ფერადი ლითონის, ჯართის ექსპლუატაციიდან გამოსული სატრანსპორტო საშუალებების ფეთქებადი ან ამტვერებადი მასალის განთავსებასა და რეალიზაციის წესის დადგენაზე. ამ რეგულაციის მიხედვით ასეთი მასალის განთავსება და რეალიზაცია აიკრძალება გარკვეულ ფუნქციურ ზონებში, როგორიცაა მაგალითად რეკრეაციული ზონები, საცხოვრებელი ზონები და სხვა. არის კონკრეტული უბნები, ქუჩები, სადაც ხდება მაგალითად აალებადი მასალების გაყიდვა და ეს ყველაფერი შენახულია კონკრეტული საცხოვრებელი სახლების სარდაფებში, ასევე საბურავები. ეს არის უსერიოზულესი პრობლემა. ამოქმედება ამ რეგულაციების გავაკეთოთ 1 იანვრიდან. თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში უმკაცრესი კონტროლის ქვეშ რჩება 13 პაციენტი, რომელიც იქ კორონავირუსით სავარაუდო ინფიცირების გამო მოათავსეს. ყველა მათგანს ლაბორატორიული კვლევა ჩაუტარდება, ანალიზების პასუხი დღის მეორე ნახევარში უნდა გახდეს ცნობილი. თუმცა მანამდე ექიმები განმარტავენ, რომ არც ერთი მათგანის მდგომარეობა საგანგაშო არ არის, თუმცა თავის დაზღვევის მიზნით ლაბორატორიული კვლევა ყველა მათგანს ჩაუტარდება. სპეციალისტები ასევე საუბრობენ ეპიდემიის მზარ დინამიკაზე საქართველოს გარშემო მეზობელ რეგიონებში და ამბობენ, რომ ვირუსის გავრცელების საფრთხეები გაზრდილია.
დღეს დილით უკვე ყავს 13 პაციენტი. გამოირიცხა არცეთან არ დადასტურდა არც B ტიპის გრიპის ვირუსი. ლაბორატორიული მონაცემებით მნიშვნელოვანი ცვლილებები არ ვლინდება და ყველაფერი ამის შეჯერებით ამ პაციენტების ზოგადი მდგომარეობა არ არის საშუალო სიმძიმისაც კი არ არის. აღებულია ამ 13 პაციენტზე ტესტი და როგორც იცით დღის მეორე ნახევარში, ოღონ რომელ დროს მე ჩემთვის უცნობია, მინიმუმ ესე იგი 12 საათზეა ლაპარაკი, რომ შედეგები ჩვენთვის ცნობილი იქნება. ამ 13 პაციენტიდან მარტო ერთს ჰქონდა ცხელება 38 და 5 და ჰქონდა ყელის ტკივილი. დანარჩენებს ჰქონდათ ყველას მხოლოდ ტემპერატურული რეაქცია. სამედიცინო ბაზარზე კი პანიკა და პირბადეების დეფიციტია. აფთიაქებში თითქმის აღარ დარჩა სპეციალური ნიღბები და თუ სადმე მაინც დარჩა თითქმის ორჯერ უფრო ძვირად იყიდება. ჯანდაცვის მინისტრი საზოგადოებას იმით ამშვიდებს, რომ ასეთივე ვითარებაა და ნიღბების დეფიციტია მსოფლიოს სხვა ქვეყნებშიც. ეკონომიკის მინისტრი კი მოქალაქეებს ხელების ხშირად დაბანას ურჩევს. სამედიცინო პირბადეები თუ გაქვთ? ეხლა ამჟამად აღარა გაგვითავდა სამწუხაროდ გაზრდილი მოთხოვნის გამო. რას უკავშირებთ მოთხოვნის გაზრდას? აი ამ კორონავირუსის ფონზე თავისთავად. ფასი რა არის? ფასი ახლა არ მახსოვს, ესე პირად. აი მომატებულია ფასი. ოდნავ მომატებული იყო კი ძველ ფასთან შედარებით. აქ მოსულვარ წამლებზე და შევეკითხე მე თქვი. ისა ვიყიდო რა რამდენიმე ცალი შვილს სჭირდება. ამ წუთში არა გვაქვს. არ გაქვთ გაკეთებული ამ წუთში არა. რატომ დეფიციტია კი. აი რამდენი ხანია რაც დეფიციტია? დიდი ხანია უკვე ჩვენ აფთიაქში იყო, მაგრამ ეხლა აღარ არის. ეს დეფიციტი მსოფლიო მასშტაბით არის შექმნილი და რა თქმა უნდა საქართველოს ამ შემთხვევაში ვერ იქნებოდა გამონაკლისი. მაგრამ ჩვენ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ დამატებით შემოიტანონ მომწოდებლებმა პირბადეების შესაბამისი ღირებულებით. გვაქვს აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია შემომავალ მგზავრებზეც და ასევე იმ მგზავრებზეც, რომლებიც იმყოფებიან ამ ეტაპზე დაკვირვების პროცესში. საფრთხის რისკი, რა თქმა უნდა, მომატებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ყველა ღონისძიება უკვე გატარებული, რაც ჩვენი მოსახლეობისთვის ამ საფრთხის გავრცელების რისკს მნიშვნელოვნად აღწევს. ჩინეთში კი კვლავაც რჩებიან საქართველოს მოქალაქეები. ქართველი სტუდენტის თეონე ჩოფიკაშვილის ინფორმაციით სიტუაცია ქვეყანაში მძიმეა, არის პირბადეების დეფიციტი. მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე კი საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში შეკრება შეზღუდულია. მათ შორის უნივერსიტეტებში სასწავლო პროცესი ონლაინ რეჟიმში ხორციელდება. ჩინეთში ახლა ისეთი სიტუაცია, რომ პირბადე თუ არ გაქვს, ვერსად ვერ შეხვალა, ვერც სუპერმარკეტში, ვერც რესტორანში, ვერსად აბსოლუტურად. даже корпуსთან რო გაახვიდე ელემენტარულად, შეიძლება არ გაგიშვენ. ყველგან შეზღუდული არის დაცვის წერვები ამ დუქანან ყველგან გარშემო, ჩვენ გამბავდით გარშემო და აკონტროლებენ ამ სიტუაციას. ან გვიზომავენ სიცხეს, როდესაც გადიხარ ტოვებ корпуს, როდესაც უკან ბრუნდები, მაშინაც გიზომავენ სიცხეს. ასევე მაღაზიაში შედიხარ, ანალოგიურად ხდება ყველგან. ანუ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ მართლა უკვე ისე დაალაგდა სიტუაცია ახლა და ძალიან მართლა უდიდესი ძალა ჩადო ჩინეთმა ამ ვირუსთან ბრძოლაში. ირანში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 19-მდე გაიზარდა, ინფიცირებულია 200-ზე მეტი პაციენტი. მთავრობის გადაწყვეტილებით ქალაქ ყუმში განსაკუთრებული ზომებია შემოღებული. 60 წლის ჩინელი პაციენტის გარდაცვალების შესახებ ინფორმაციას ადასტურებს საფრანგეთის ჯანდაცვის სამინისტროც. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნას კი დაახლოებით 1 წელი მაინც დასჭირდება. ჩინეთში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა უკვე 2775-მდეა გაზრდილი, ინფიცირების მაჩვენებელი 80,000 შეადგენს. პოლიციის განსაკუთრებული მობილიზება შეინიშნება ამ წუთებში საოკუპაციო ხაზთან. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო არცევის მისადგომებთან სამართალდამცველები ყველა ავტომობილს ამოწმებენ და იწერენ მძღოლების პირად მონაცემებს. რას უკავშირდება პოლიციის განსაკუთრებული მობილიზება და რა ვითარება ამ წუთებში ადგილზე, გიორგი ახალკაცი გამოდის გორიდან კავშირზე. დიახ, ჩვენ კავშირზე გამოვდივართ სოფელ ქვემო არცევის მისადგომებიდან, სადაც პოლიციის საგუშაგო არის მოწყობილი. ამ პერიმეტრზე ქართველმა სამართალდამცველებმა ცოტა ხნის წინ უსაფრთხოების ზომები განსაკუთრებით გააძლიერეს. ისინი ყველა მანქანას ამოწმებენ, რომელიც ამ პერიმეტრზე გადაადგილდება. სამართალდამცველების განსაკუთრებული მობილიზება მას შემდეგ მოხდა, რაც აქ ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალაერთობაშიას წარმომადგენლები მოვიდნენ. დათო ქაცარავას და მისი გუნდის წევრებს სურვილი ჰქონდათ, რომ
გზა გაეგრძელებინათ სოფელ ქვეშის მიმართულებით, სადაც სოზღილაკის პრეზენტაცია უნდა გაემართათ, თუმცა როგორც გითხარით, ქართველმა სამართალდამცველებმა მათ ამის საშუალება არ მისცეს. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ადგილობრივ მცხოვრებლებს, რომლებიც მანქანით გადაადგილდებიან, როგორც ისინი ამბობენ, მათ არ აქვთ ინფორმაცია, რატომ მიიღეს ქართველმა სამართალდამცველებმა უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები. რატომ ამოწმებთ ყველა მანქანას? სხვა დროს არ ამოწმებთ ხოლმე და დღეს რამე განსაკუთრებული ხდება? ყოველთვის მოწმდება. რატო არ გვიშვებთ ჩვენ და ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებს? პრესენს მიმართეთ. საზღვრისპირა სოფელია, ბუფერული ზონაა და უსაფრთხოების მიზნით. რა მდგომარეობა არის სოფელსა და თქვენ ცხოვრობთ? კარგი მდგომარეობა. მშვიდობიანი მდგომარეობა. აბა რატომ არის გამკაცრებული ეს ზომები? ეს არის იმ სტრუქტურების საქმე, ვინც გამოწვევს შინაგან საქმეთა სამინისტროა და თავისი საქმე თვითონ იციან. ჩვენ მივდივართ უბრალოდ სოფელში, სადაც ხალხი ჩვეულ რეჟიმში ცხოვრობს ყოველდღიურ, თავის ყოველდღიურობით, მივდივართ იმისთვის, რომ ვესაუბროთ და დავიწყოთ აი ამ სოზღილაკის დანერგვის პროცესი. ეს სოზღილაკი არის ის მოწყობილობა, რომელიც შეამცირებს მინიმუმ ალბათ 50%-ით გატაცებების რაოდენობას. პრინციპული პოზიცია აქვს, რომ ჩვენ არც ერთ სოფელში არ შეგვიშვებენ. რუსული ნომრებიანი მანქანა გააჩერეს, გამოართეს სტანდარტულად საბუთი, ისე მიაწოდეს და გაატარეს რა და უბრალოდ ამ ქვეყანაში ხო რუსებს უფრო მეტი პატივი აქვთ ჩვენი ეგრეთ წოდებული ხელისუფლების გან ვიდრე ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველი სამართალდამცველები ჟურნალისტებს და სამოქალაქო აქტივისტებს არ გვაძლევენ ქართულ სოფლებში შესვლის და მუშაობის შესაძლებლობას, თუ რა არის ამის რეალური მიზეზი, ამ კითხვაზე პასუხი საქართველოს ხელისუფლებას უბრალოდ არ აქვს. გიორგი ახალკაცი ქვემოარცევიდან საუბრობდა. დღეს ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლაშა ჩხარტიშვილი სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში გამოკითხვაზე დაიბარეს. საქმე ეხება 3 იანვარს პარლამენტის წინ მომხდარ ინციდენტს, როდესაც პოლიციის მაღალჩინოსანმა გოგა მემანიშვილმა ლაშა ჩხარტიშვილის მიმართ უკანონო მოქმედება განახორციელა. ივანიშვილის რეჟიმის პირობებში დაურჟელობის ფონზე პოლიციელები მიეჩვენენ, რომ ფიზიკური ძალადობა, უკანონო დაკავება, უკანონო ბრძანების შესრულება არის ჩვეულებრივი ამბავი და არაჩვეულებრივი ის არის, რომ თუნდაც გამოძიება მაინც დაიწყო ფორმალურად საპატრონო პოლიციის მაღალჩინოსანი გოგა მემანიშვილის წინააღმდეგ, რომელმაც განახორციელა ფიზიკური თავდასხმა ჩემზე, უკანონო დაკავება აშკარად ბრძანების საფუძველზე და ამასთანავე ადგილი ჰქონდა მის მხრიდან კამერების გვერდით გარჩევის მცდელობას. და საერთოდ მოძველბიჭო პოლიციელების რაღაც ახალი ფენომენია ყველაფერთან ერთად. ჩვენ ვეცდებით, რა თქმა უნდა, ბოლომდე ვიბრძოლოთ საიმისოდ, რომ დაისაჯოს როგორც მემანიშვილი, ასევე სხვა მოძალადე პოლიციელები, თუ კი არა სისხლის მსმელები ვართ, არამედ იმიტომ, რომ სხვა პოლიციელმა იცოდეს თუ რა უნდა აკეთოს მან და რომ ის უნდა ემორჩილებოდეს კანონს და ასრულებდეს კანონს და არა ვიღაცის უკანონო ბრძანებას. ჩვენ შევიტანეთ საჩივარი პროკურატურაში, ვინ მაღალჩინოსანი პოლიციის გოგა მემანიშვილის მიმართ, სადაც მან ლაშას მიმართ განახორციელა ფიზიკური ანგარიშწორება, ასევე კონკრეტული უკანონო დავალება შეასრულა. დარწმუნებული ვართ მან, რომ ეს დაკავება მოხდა კონკრეტულად დავალების შედეგად და აგრეთვე მან კრიმინალური გარჩევა მოუწყო პოლიტიკოს ლაშა ჩხარტიშვილს. ჩვენ მოვითხოვთ დაჯდეს ყველა იმ პოლიციელებს და ამ შემთხვევაში კონკრეტულად გოგა მემანიშვილის, ვინც კი ლაშას დაკავებაში, უკანონო დაკავებაში მიიღო მონაწილეობა და აგრეთვე მისი ფიზიკური ანგარიშწორებაში. არასამთავრობო ორგანიზაცია მოძრაობა მომავლისთვის სახელმწიფო შესყიდვების სფეროში არსებულ კორუფციაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში უტენდეროდ გაფორმდა 8 მილიარდ ლარზე მეტი ღირებულების ხელშეკრულებები. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ სტატისტიკა ხელოვნურად არის დამახინჯებული და გამარტივებულ შესყიდვებს ხელისუფლება გამოგონილი მიზეზებით ხსნის. ბოლო 6 წლის მანძილზე ბიუჯეტმა დაკარგა უტენდეროდ გაფორმებული ხელშეკრულებების წყალობით მილიარდ ლარზე მეტი და რაც შეეხება უკვე მსხვილ ტენდერებს და რომელსაც ატარებს შესყიდვების სააგენტო, ეს არის უკვე ერთ პირზე მორგებული, ესე რომ ვთქვათ, შესყიდვები, ტენდერები, სადაც რომ გადავხედოთ სტატისტიკას, ამ შესყიდვების 50%-ში მხოლოდ ერთი კომპანია მონაწილეობს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავების საბჭო როგორღაც ჩამოყალიბდეს დამოუკიდებელ სტრუქტურად და ის აღარ იყოს დაქვემდებარებაში სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოზე, იმიტომ რომ რეალურად ვიღებთ სურათს, რომ
პირი, რომელიც ნებართვას გასცემს კონკრეტულ ტენდერზე, შემდეგ ამ პირს უწევს პასუხისგება იმ შემთხვევაში, თუ მოხდება რაღაც დარღვევა. აუცილებლად მიგვაჩნია, რომ რაც შეიძლება გამჭვირვალე იყოს ყველა ტენდერზე ინფორმაცია და თითოეულ ადამიანმა იცოდეს, სად და რაში იხარჯება მათი თანხები. შეცდომა ძვირი პოლიტიკური ფასით ნაციონალური მოძრაობის წევრი რევაზ ხარაზი არასამთავრობო ორგანიზაციებს და საგამოძიებო ორგანოებს მიმართავს და სთხოვს დაინტერესდნენ გუშინ აჭარის მთავრობის პრესამსახურის თანამშრომლის მიერ გააგზავნილი შეტყობინებით, სადაც მხარდამჭერებს მიმართავდა. ეზო ხარაზი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი აცხადებს, რომ მთავრობის აპარატში დასაქმებულები არიან ეგრეთ წოდებული ტროლები და ხელფასებს ისინი ბიუჯეტიდან იღებენ. საუბარია აჭარის მთავრობის პრესამსახურის შეცდომაზე. ერთ-ერთმა თანამშრომელმა გუშინ საღამოს ჟურნალისტების ჩატში გაავრცელა მესიჯი, სადაც ის თხოვნით მიმართავდა ვინმე ჩვენებს, რომ ტელეიმედში თორნიკე რიჟვაძის ინტერვიუს პარალელურად მათ ეს ვიდეო მიმართვა დაელაიქებინათ და ტირაჟი გაეზარდათ. შეტყობინება რამდენიმე წუთში მისმა ავტორმა ნონა კვასტიანმა წაშალა, თუმცა ჟურნალისტების უმრავლესობას ის უკვე ნანახი ჰქონდა. ამის შემდეგ პრესამსახურის მეორე თანამშრომელი თავის გამართლებას შეეცადა. ის ამბობს, რომ კვასტიანი შეუძლოდ იყო და ამისი გაკეთების საშუალება მას უბრალოდ არ ჰქონდა. მილიონობით ლარს ჩვენ ვიხდით ტროლების და ბოტების რიჟვაძის ქარხანაში. აი ეს არის ტროლების და ბოტების ქარხანა. საიდანაც საჯარო მოხელებს აბულინგებენ და აიძულებენ, რომ დაწერონ კომენტარი რიჟვაძის თურმე აი ამ დიდებულს და 6 მილიარდიან ინვესტიციებზე. საჯარო მოხელების გარდა მათ ყავს მათი მხარდამჭერები, რომლებიც პირდაპირ უტევენ დღეს აჭარის ტელევიზიას კრიზისულ მომენტში და გადახედეთ და ნახეთ ყველა კრიზისულ დროს რივიერას თემაზე, აჭარის ტელევიზიის თემაზე, ყველგან ეს ადამიანები წერენ კომენტარებს, ეს ადამიანები აყენებენ შეურაცხყოფას ხალხს. ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული დანაშაული. ეს გამოძიების გარეშე და სისხლის სამართლის გარეშე ამ თემამ არ უნდა ჩაიაროს, მოვთხოვთ რიჟვაძეს. ალიკო ელისაშვილის თქმით, მას ოპოზიციური ლიდერებთან მოლაპარაკებები თბილისში მაჟორიტარად კენჭისყრის თაობაზე არ ჰქონია. ელისაშვილი მაჟორიტარების სიაში მისი სახელსა და გვარის არსებობას უარყოფს და ამბობს, რომ კომუნიკაცია ამ საკითხზე არავისთან ჰქონია. მისივე თქმით, ჯერ ის არის გასარკვევი, რა საარჩევნო სისტემით და რა კანონმდებლობით ჩატარდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში. არანაირი შეთანხმება არც ჩემსა და არც სამოქალაქო მოძრაობის სხვა ლიდერებს შორის დანარჩენ ოპოზიციასთან ამ საკითხთან დაკავშირებით არ ყოფილა. იყო მხოლოდ აზრთა გაცვლა გამოცვლა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირი შეთანხმება ამასთან დაკავშირებით არ ყოფილა. ჩვენ ვადასტურებთ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანი თემა, საერთო ოპოზიციური კანდიდატების შეთანხმება, მაგრამ ამაზე ლაპარაკი ჯერ ნაადრევია. თუ შეთანხმება მოხდება, ეს შეთანხმება უნდა მოხდეს არა სადღაც დახოვილ კარს მიღმა გარიგებების მეშვეობით, არამედ უნდა მოხდეს ღიად, გამჭვირვალედ და თუ ვინმეს უნდა რომ ქართულ ოცნებას დაეხმაროს ხელისუფლების შენარჩუნებაში და ივანიშვილს დაეხმაროს ხელისუფლების შენარჩუნებაში, მაშინ სწორედ ეს ტაქტიკა არის, ეს რაღაც გაუგებარი ინფორმაციის გავრცელება არ არსებულ შეთანხმებებზე. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა კიდევ ერთი უნიკალური ძეგლით გამდიდრდა. ქვეყნის მთავრობის 119 დადგენილებით ქართულ ტრადიციულ სუფრას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა და მისი კატეგორია ეროვნული მნიშვნელობის დონემდე განისაზღვრა. დადგენილება გიორგი გახარიამ 18 თებერვალს მიიღო, ის ძალაში შევიდა გამოქვეყნებისთანავე. მიხეილ კალანდია მისი ოჯახის მტკიცებით პოლიტიკური პარტიების ერთობლივი გეგმის მსხვერპლია. კალანდიების ოჯახი აცხადებს, რომ მსჯავრდებული უდანაშაულოა და ის გაწირეს მხოლოდ იმის გამო, რომ მირზა სუბელიანთან ნათესაური კავშირი ჰქონდა. რაცთვის მხარე დარწმუნებულია, რომ პოლიტიკური პარტიებმა ზაზა სარალიძე, მოკლული მოზარდის მამა, შეცდომაში შეიყვანეს, მაშინ, როდესაც ერთის მხრივ მიხეილ კალანდიას ბრალზე, მეორეს მხრივ კი მირზა სუბელიანის გავლენებზე მიაწოდეს ინფორმაცია. კალანდიების ოჯახი განაჩენს ზედა ინსტანციაში გაასაჩივრებს. ვინ დაკრიშა ჩვენება, რომელიც ბარბაკაძე მისცა პირველსავე დღეს შემთხვევიდან 7-8 საათის განმავლობაში, მე-7 თუ მე-8 საათს, როდესაც თქვა, რომ ის იმიტომ ჩაერთო ჩხუბში, როდესაც დაინახა, როგორ დაჭრეს მენაბდე. მაშინ მე მაკითხვა, რატომ დაჭრილი მენაბდის მიმართ არ გაგზელდა გამოძიება, რა მირზა სუბელიანის ინტერესებში იყო მენაბდის ნაწილი დაებლოკათ? არავითარ შემთხვევაში პირიქით უნდა ყოფილიყო გამოძიებელი, რომელსაც ინფორმაცია მიაწოდა არასრულყლოვანმა ბავშვმა, რომ ის დაჭრილია ზურგის არეში. მეკითხები, რატომ არ ჩაატარეთ ექსპერტიზა, რატომ არ ამოიღეთ ტანსაცმელი, რატომ არ ამოიღეთ ჩაუტარეთ სხვა საგამოძიებო მოქმედებები. არ ჩავთვალეს საჭიროდ. აი ამ განცხადების გამკეთებელი, გამოძიებელი დღეს პატიმრობაში უნდა იყოს.
გუდაურში მომხდარი მკვლელობის საქმეზე ბრალდებულის ადვოკატები ახალი და მათი თქმით მთავარი ვიდეო მტკიცებულების გაასაჯაროვეს. ჩანაწერში სწორედ ცეცხლსროლი იარაღიდან გასროლის მომენტია ასახული. ადვოკატები ამტკიცებენ, რომ ეს ვიდეო ჩანაწერი ადასტურებს, რომ ბრალდებული მერაბ კობიაშვილი აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდა. დარიელ კაკაბაძე დარწმუნებულია, რომ საქმის ეს მასალები გამორიცხავს იმ ვერსიას, რომლის მიხედვითაც კობიაშვილს მკვლელობა წინასწარ განზრახული ჰქონდა. თითქოს მერაბ კობიაშვილი იმ მიზნით, რომ განახორციელოს მათი ლიკვიდაცია დაზარალებულების გულის არეში ესვრის მათ. პირდაპირ ჩანს ვიდეო კამერის ჩანაწერში, რომ ეს არის ტყუილი. ასევე საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს როდესაც ჩვენ საუბრობთ გამომთხილებელი გასროლაზე, ფეხთან ახლოს ტყუილი იყო და სინამდვილეში მუცლის და გულის არეში განხორციელდა პირველი გასროლა. ვიდეო ჩანაწერებით გამოჩნდება და ჩვენ დღეს ამას გაჩვენებთ, რომ ესეც ტყუილია. მოძრაობა შეცვალეს წევრებმა პარლამენტში გია ვოლსკის საბჭოთა კავშირის პასპორტი მიუტანეს და ამ ფორმით აქტივისტებმა პარლამენტში მისი საქმიანობა გააპროტესტეს. აქტივისტები წერილის და პასპორტის დასატოვებლად პარლამენტის კანცელარიაში საბოლოო ჯამში არ შეუშვეს. კანცელარიის თანამშრომელმა შენობის გარეთ ქუჩაში ჩაიბარა ახალგაზრდების ჯგუფის მიერ მიტანილი წერილი. მიზეზი არის გია ვოლსკი, რომელიც იყო ცეკას ინსტრუქტორი, რომელიც იყო კომუნისტური პარტიის წევრი და ახლა უკვე დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე არის და ეს ადამიანი დღეს რატომღაც აპროტესტებს, რომ თურმე უკვირს პარლამენტში პერფორმანსი, რომელიც დადგა პარლამენტის ერთ-ერთმა დეპუტატმა და ჩართო საბჭოთა ჰიმნი და ამის გაპროტესტებით არის დაკავებული, მაგრამ ჩვენ გვახსოვს, რომ მას ხმა არ მოუღია მაგალითად გავრილოვის ღამეზე, ის ხმას არიღებს გავრილოვის პატიმრებზე და საერთოდ ის ხმას არიღებს, როგორი იქცევა რუსეთი საქართველოსთან მიმართებაში. არის პირველი მოადგილე, რომელიც ამავდროულად იყო ცეკას ინსტრუქტორი, მას სიმბოლურად მოუტანეთ საბჭოთა კავშირის პასპორტი, მისი სურათით გაუკეთეთ სიმბოლურად, ვინაიდან გიორგი ვოლსკი ვერ აღიქონს თუ რამხელა პასუხისმგებლობა აკისრია მას ამ შენობაში და სწორედ გავრილოვის ღამის შემდეგ გახდა გიორგი ვოლსკი პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და რაც ყველაზე მთავარია, ის სხვა პროდასავლური ადამიანების საპროტესტებს და კონტრაქციებს აწყობინებს მისი გუნდის მიერ მართული ადამიანების მიერ და მოვედით, რომ ხალხს ვაჩვენოთ რეალურად ქართული ოცნების სახე. სირიაში იდლიბის პროვინციაში 20 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 9 ბავშვია. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ასადის მხარდამჭერებმა იერიშები მიიტანეს სკოლებსა და საავადმყოფოებზე. ასადის მომხრეებსა და თურქეთის ჯარისკაცებს შორის შეტაკებები რამდენიმე კვირაა გრძელდება. თურქეთის მთავრობის გადაწყვეტილებით სირიის საზღვართან სამხედროებისა და საბრძოლო ტექნიკის მობილიზაციაა გამოცხადებული. ამერიკაში დემოკრატიული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის დებატები მწვავე კამათის ფონზე წარიმართა. მილიარდელმა მაიკლ ბლუმბერგმა რუსეთი ბერნი სანდერსის დახმარებაში დაადანაშაულა. ნიუ-იორკის ყოფილი მერის განცხადებით, კრემლი ცდილობს დონალდ ტრამპმა პრეზიდენტის პოსტი შეინარჩუნოს და ამისთვის ვერმონტელი სენატორის ბერნი სანდერსის მხარდაჭერა აქვს განზრახული, რათა ამ უკანასკნელმა ღირსეული წინააღმდეგობა მოქმედ პრეზიდენტს ვერ გაუწიოს. ბერნი სანდერსი ამ განცხადებამ გააღიზიანა, კრიტიკის საპასუხოდ ის რუსეთის პრეზიდენტ პუტინს მიმართავს და აცხადებს, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში კრემლი ამერიკის პოლიტიკაში ვეღარასდროს ჩაერევა. რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს კი ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ ერთი წლით ახანგრძლივებს. სანქციები კრემლის მაღალჩინოსნებს და რიგ რუსულ კომპანიებს ყირიმის ანექსიისა და აღმოსავლეთ უკრაინაში განვითარებული მოვლენების პარალელურად დაუწესდათ. სანქციები 2014 წლიდან ძალაშია. ამერიკის ხელისუფლების პოზიციით რუსეთის პოლიტიკა რეგიონში საფრთხეს უქმნის მეზობელი სახელმწიფოების სუვერენიტეტს და მათ საგარეო პოლიტიკას. გრავიტაციული ტალღების შესწავლაში საქართველოც ერთვება. თბილისმა საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას და კოლაბორაციას უმასპინძლა. ღონისძიების პარტნიორი აბასთუმნის ობსერვატორიაა. ქართველი მეცნიერების განმარტებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველო ჩართული იყოს მოწინავე სამეცნიერო ექსპერიმენტებში და ინფორმირებული იყოს მიმდინარე ტენდენციების შესახებ. გრავიტაციული ტალღების არსებობა აინშტაინმა თითქმის ერთი საუკუნის წინ იწინასწარმეტყველა მათემატიკური ფორმულებით, თუმცა მეცნიერებმა მისი ფაქტობრივი დადასტურება მხოლოდ 5-10 წლის წინ შეძლეს. საქართველოს ეროვნული ასტროფიზიკური ობსერვატორია გახდა ერთ-ერთი მონაწილე ამ კოლაბორაციის, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამ კოლაბორაციაში მონაწილეობენ მსოფლიოს მრავალი ქვეყნიდან
რაც მოგცემს საშუალებას კიდევ უფრო გავაფართოვოთ ჩვენი საერთაშორისო სამეცნიერო თანამშრომლობა და მივიღოთ მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვან კვლევებში. მეცნიერების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ეს ვერ მოხერხდება საერთაშორისო ჩართულობის გარეშე. მოხარულები ვართ საქართველოში ყოფნით, ვამზადებთ სამეცნიერო ნაშრომს ჩვენ საქმიანობასა და ასტრონომიაზე. ვიმყოფებით აქ, რათა განვიხილოთ გეგმები, რომელიც დაკავშირებულია ვარსკვლავებთან, შავხრელთან და სხვა მოვლენებთან. ქართულ მხარესთან თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენი სამუშაო 24 საათიან დაკვირვებაზეა დაფუძნებული. საქართველო კი განსაკუთრებით კარგი მხარეა დაკვირვებისთვის და ვიყენებთ ამ შესაძლებლობას. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დავბრუნდით.